სოიოს ზეთი დიდი პოპულარობით სარგებლობს კულინარიაში. მას მნიშვნელოვანი ადგილი უკავია მთელს მსოფლიოში. სოიოს ზეთს აქვს მრავალი სასარგებლო თვისება, მათ შორის გულისა და კანის ჯანმრთელობისთვის. ამ საკითხზე სპეციალისტებმა კვლევა ჩაატარეს. დაკვირვების მიხედვით დადგინდა, რომ ყოველდღიურ რაციონში გაჯერებული ცხიმების პოლიუჯერი ცხიმებით ჩანაცვლებამ შეიძლება შეამციროს გულის დაავადების რისკი 10%-ით. ერთი სუფრის კოვზი სოიოს ზეთი უზრუნველყოფს 25 მიკროგრამ K ვიტამინს. სპეციალისტების განმარტებით K ვიტამინი მნიშვნელოვანია სისხლის შედედების თავიდან ასაცილებლად და ძვლების ჯანმრთელობის გასაუმჯობესებლად. სოიოს ზეთი ასევე მდიდარია ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავებით. კვლევაში 252 ადამიანი მონაწილეობდა. დაკვირვებამ აჩვენა, რომ ერთი სუფრის კოვზი სოიოს მიღება ყოველდღიურად ზრდის ომეგა-3 დონეს სისხლში. ეს კი მნიშვნელოვანია გულის ჯანმრთელობისთვის, ტვინის ფუნქციონირებისთვის და იმუნიტეტისთვის. სპეციალისტების განცხადებით, სოიოს ზეთს შეუძლია შეამციროს ანთება, გულის დაავადების განვითარების რისკი და კიბო. სოიო შეიცავს კანისთვის სასარგებლო ვიტამინებს და შეიძლება ხელი შეუწყოს აკნეს და დერმატიტის შემცირებასაც.